კიდევ ერთი ქართული ისტორიული მემკვიდრეობა, რომელიც ამჯერად უპატრონობის გამო ნადგურდება. ხევსურეთში შუა საუკუნეების უნიკალური ძეგლი მუცო ინგრევა. პირიქითა ხევსურეთის კლდეზე ნაგებ ციხე-სიმაგრეს ქვების გროვად ქცევა ემუქრება. ძეგლის 60% უკვე დანგრეულია, 6 კოშკიდან 2 თითქმის აღარ არსებობს. დარჩენილ 4-ს კი სასწრაფო შველა ესაჭიროება. სანამ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში ქაღალდზე არსებულ პროექტებს იხილავენ, ქვეყანა შესაძლოა უძველესი უნიკალური ციხე-ქალაქის გარეშე დარჩეს. გროვის პროცესი იმდენად სწრაფად მიმდინარეობს, რომ ყოველი დღე მნიშვნელოვანია. მახას ჭკადუას რეპორტაჟი მიტოვებული მუცოდან. შატელიდან 12 კილომეტრში მდებარე მუცოს ჩეჩნეთის საზღვამდე სულ რამდენიმე კილომეტრი აშორებს. ერთდროს ჩრდილოეთის უმნიშვნელოვანესი ბასტიონი დღითი დღე ინგრევა. ძნელი წარმოსადგენია, როგორც ცხოვრობდნენ შუა საუკუნეებში აქ ადამიანები. არადა მუცო ჩრდილოეთ საზღვრის მთავარი ფორტპოსტის მოვალეობას ასეული წლების განმავლობაში ასრულებდა. მისი კედლის ასაღებად ჩრდილოეთ ტომებთან ერთად შამილის მეომრებიც იბრძოდნენ. 1918 წელს კი მუცო ბოლო მოსახლემ დატოვა. ბოლო ექსპედიცია მუცოზე 2004 წელს მოეწყო. შეიქმნა რეაბილიტაციის გეგმაც, თუმცა რესტავრატორების მიერ ჩატარებული აზომვა ამ დრომდე ერთადერთ პრაქტიკულ ნაბიჯად რჩება ციხე ქალაქის გადარჩენის საქმეში. მოძდაროთ ციხე სახლი და ნახევარი არის კატასტროფული მდგომარეობაში, ბზარები აქვს. ყოველი ზამთარი რაღაცას ანგრევს და ყოველი ზამთრის მერე რაღაც ვაკვდება მუცოში. ამიტომ ძალიან სწრაფად არის ჩარევა საჭირო. არქიტექტორების აზრით მუცოს აღდგენამდე მდინარე არღუნზე მცირე ჰესი უნდა აშენდეს, რომლის დახმარებით ამუშავებული საბაგირო გზით ციხე ქალაქამდე სამშენებლო მასალას აზიდავენ. მუცო არათუ სატვირთო მსუბუქი მანქანებისთვისაც კი მიუდგომელია. მართალია, პროექტი არსებობს, არსებობს ანაზომი და შეგვეძლია მთლიანად რო დაინგრეს, ისევ აღვადგინოთ, მაგრამ ეს უკვე ის მუცო აღარ იქნება, ავთენტურობა დაკარგული იქნება. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში მუცოს სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყების ზუსტ თარიღს ვერ ასახელებენ. იქ მხოლოდ ისიციან, რომ მუცომ შატილთან ერთად ტურისტებისთვის ხევსურეთის სავიზიტო ბარათის ფუნქცია უნდა შეასრულოს. მზად არის მისი რეაბილიტაციის პროექტი, მაგრამ სანამ არ იქნება ზოგადად გადაწყვეტილი პოლიტიკა, ვინ იცხოვრებს იქ, ვინ გამოიყენებს მას, როგორი იქნება ხევსურების დამოკიდებულება იქ ცხოვრები შატილელების, თვითონ მუცოს მოსახლეობის იმისათვის, რომ ნანგრევი იქნას ადეკვატურად რესტავრირებული. ციფრები მუცოს კედლებზე გასული საუკუნის 80-იან წლებში გაჩნდა. სწორედ მაშინ აიზომა უნიკალური არქიტექტურული ძეგლი, თუმცა მისი აღდგენა დღემდე ვერ მოხერხდა. ბოლო დათვლებით მუცოს სრულ რეაბილიტაციას 15-დან 17 მილიონ ლარამდე სჭირდება.